თანამედროვე საერთაშორისო საზღვაო სამართლის ნორმებისა და ეროვნული ნორმების ურთიერთმიმართების საკითხებზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართულ საერთაშორისო კონფერენციაზე იმსჯელეს. ღონისძიება ქართული საერთაშორისო სამართლის სკოლის დამაარსებელს, აკადემიკოს ლევან ალექსიძის ხსოვნას მიეძღვნა. საერთაშორისო კონფერენციაში დარგის მეცნიერები, ქართველი და უცხოელი ექსპერტები მონაწილეობდნენ. ღონისძიება სპეციალური მოწვევით საერთაშორისო საზღვაო სამართლის აკადემიის დირექტორი პროფესორი ნორმან მარტინეს გუტიერესი ეწვია. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც საზღვაო სამართლის საერთაშორისო ინსტიტუტის ხელმძღვანელი და მისი ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ჩამოგზავნდა საქართველოში რექტორის მოწვევით. ამით დაგვერგვინდა უკვე საკმაოდ დიდი ხნის თანამშრომლობა საერთაშორისო სამართლის ინსტიტუტის, რომელიც იურიდიული ფაკულტეტის კოლეგის ქვეშ ფუნქციონირებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში თანამშრომლობა. ამ თანამშრომლობის შედეგია ის საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც დღეს სტარტდება და აუცილებლად მინდა აღნიშნო, რომ ეს კონფერენცია უკვე მეორედ ვატარებთ ასეთი ტიპის კონფერენციას, რომელსაც ვუძღვნით ჩვენი მასწავლებლი, საერთაშორისო სამართლის სკოლის დამფუძნებლის პროფესორის აკადემიკოსის ლევან ალექსიძის ხსოვნას. საერთაშორისო კონფერენციაში საზღვაო სამართლის ექსპერტები მონაწილეობენ მთელი მსოფლიოდან. ჩვენ ვსაუბრობთ საერთაშორისო კონვენციების დანერგვაზე. განვიხილავთ ყველა ასპექტს, რათა შესაბამისობაში იყოს საერთაშორისო და ეროვნული ინსტრუმენტების ფუნქციონირება.